მოგესალმებით ეთერში ამ თავარი სოფლიოში მე ეკა კვესიტაძე ვარ. Დღეს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბრებ ციღრმისეულად. პირველი ეს არის ის ძალიან მნიშვნელოვანი და სკანდალური ამბავი, რომელიც მთავარი თემა არა მხოლოდ ამერიკაში, არამედ მთელი საერთაშორისო მედიისთვის, ეს არის პენტაგონის მასალების გავრცელება, მიზანმიმართული გავრცელება. Sanam muhtebuda dakaveba 21 წლის ჯეკ ტეიშერასი, რომელიც ამერიკის ფედერალურმა ბიურომ დააკავა ორი დღის წინ. Მანამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა ამ გავრცელებაში მონაწილეობას იღებდა რუსეთის სპეცსამსახურები, მაგრამ უკვე ყველაფერი ცნობილია, თუ რა ზიანის მომტანია საიდუმლო მასალების გავრცელება იმ მასალების, სადაც ასევე ძალიან ღია ინფორმაცია იყო, თუ როგორ აპირებს უკრაინა კონტრ შეტებას და რა პრობლემები არის ამ წუთში უკრაინის შეიარაღებულ ჯარებში. ამის შესახებ ჩვენ ლევან ყურაშვილთან ერთად ვისაუბრებთ და რასაკვირველია, მიმოვიხილავთ ომსაც უკრაინაში სიღრმისეულად, როგორც ხვევია. მეორე ბლოკში ჩვენ ვისაუბრებთ ნავალნის წერილზე, ჩვენ ნავალნი ბოდიშს უხდის ქართულ საზოგადოებას და საუბრობს მიხეილ სააკაშვილზე და მისი წერილი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ძალიან ბევრს დღეს სად არჯერა ნავალნის გულწრფელობის, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ არც ერთი რუსი პოლიტიკოსი არ არის იმპერიალისტური, ასე თქოს, რახვებისგან თავისუფალი და მიზნებისგან თავისუფალი. ამ თემას ჩვენ ასევე შეგრძნებულად მიმოვიხილავთ გადაცემის ბოლო ნაწილში. გიორგი ბილანიშვილი, დავით არჩიაშვილი და რუსიდან კობახიძე სოლაბის მკვლევარი იქნებიან ჩვენთან ერთად. თუმცა მანამდე ჩვენ დაუბრუნდებით ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემას, ეს არის სალომე ზურაბიშვილის გაუქმებული ვიზიტი სტრასბურგში, რომელიც დღემდე აუხსნელია, თუ როგორ მოხდა, რომ ის შეხვედრა, რომელსაც პრეზიდენტი აპირებდა ევროპარლამენტარებთან, სიტყვის გამოსვლას ევროპარლამენტში გადაიდო. ამას ყველა ველოდებოდით, თან ველოდებოდით იმ კონტექსტით, რომ ის აუცილებლად გათავისუფლებდა აღდგომის შეწყალებით ნიკა გვარამიას, თუმცა არც ნიკა გვარამი არ შეიწყალა და ევროპარლამენტშიც ეს უმნიშვნელოვანესი ვიზიტი გადადო. რა გამოხმაურება ქონდა ამას ევროპარლამენტში, ამის შესახებ თამარ გუგულაშვილი ისაუბრებს ჩვენთან ერთად, ევროპარლამენტის საპარლამენტო მრჩეველი. თამარ, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ეს მოულოდნელი იყო ამ ვიზიტის გადადება, 18-ში მისი სიტყვით გამოსვლა პარლამენტში იყო დაგეგმილი და ყველა ველოდებოდით აქაც და ველოდებოდნენ ევროპარლამენტარებიც, თუმცა მოულოდნელად შეიცვალა ევროპარლამენტარებისთვის დარიგებული დღის წესრიგი და იქ მეორე დღის წესრიგი გავრცელდა, სადაც ნათქვამია, რომ რეაქციონ ყურადღება, რომ აღარ გამოდის სალომე ზურაბიშვილი და მისი ვიზიტი გაუქმდა ქართული მხარის მიერ. მოდი ვისაუბროთ იმაზე, თუ რამდენად ცუდია ასეთი მნიშვნელოვანი ვიზიტის გაუქმება და რა გამოხმაურება მოყვა მას ევროპარლამენტში. მოგესალმები, ეგა მივესალმები შესმაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გამოხმაურება იყო, პირველი რაც იყო რეაქცია, რა თქმა უნდა, ეს იყო გაოცება, იმიტომ რომ სწორედ როგორც თქვენ სარხზე ხშირად ამ ბოლო ორ დღეში ისმის, რამდენიმე საათის წინ ქონდა ისევის განრიგი, რომელიც ჩვენ ვიცოდით უკვე კაიხნით ადრე, რომ ქალბატონი სალომე უნდა გამოსულიყო საზეიმო მიმართვით, ასე ვთქვათ, ევროპარლამენტის წინაშე 18-ში და რაღაც 1 საათში თუ 2 საათში შემდეგ მოგდის სხვა განრიგი, სადაც სწორედ მისი სახელი და გვარიდან ეს გამოსვლა ამოღებულია და გვატყობინებენ, რომ ეს თავად ქალბატონი პრეზიდენტის ოფისის ასევე ინფორმაციით გადაიდო. ჩვენ ვიცით, რომ ეს ვიზიტი გადაიდო, ანუ რა თქმა უნდა, ევროპარლამენტში არ არის არანაირი ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ჩვენ გვეცოდინება, რომ მისი ვიზიტი გაუქმდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ხა თუ საშუალება გვაქვს, შეგვიძლია გავშალოთ ის თემა, რომ ის ფაქტი, რომ არ გამოდის მომავალ კვირას, ანუ აი ეს მომენტუმი, რაც დღეს დგას, არ არის გამოყენებული, არ არის ძალიან კარგი ამბავი. ეს არის რა თქმა უნდა გაოცების მეორე რეაქცია, თავიდან იყო გაოცება და შემდეგ იყო
როგორ გითხრათ, ესეთი რეაქცია, რომელიც აშკარად აჩვენებს, რომ იმ მომენტში ყველაზე საჭირო იყო საქართველოსთვის საქართველოს პრეზიდენტის მოსმენა ევროპარლამენტში, ეს უკვე აღარ მოხდება და ეს გაუქმდა ქართული მხარის მიერ. ანუ რა თქმა უნდა, სადღაც იმედგაცრუებაც არის და ჯერ კიდევ თითქმის მე მგონი გაოცება უფრო არის ის გრძნობა რომ დიახ, ვიდრე შეფასება. ეხლა შემიძლია გითხრათ რა, რომ როგორც თქვენ იცით, ევროპარლამენტის წინაშე სხვა ქვეყნის მესამე, ასე ვთქვათ, არაევროკავშირის წევრი ქვეყნების პრეზიდენტები იშვიათია რომ გამოდიოდნენ. როგორც ვთქვათ, იცით, რომ დღესდღეობით არის სამი ქვეყანა, რომელიც აი ეს არის თქვათ ეს ტრიო, ხო, ჯერ კიდევ თუ ტრიო არსებობს, ჩემი აზრით უკვე აღარ არის ტრიო, მაგრამ თქვათ არის საქართველო, უკრაინა და მოლდოვა, რომელიც დღესდღეობით აპირებენ მიიღონ კანდიდატის სტატუსი საქართველომ და მოლაპარაკებები დაიწყონ მოლდავეთმა და უკრაინამ. აი ეს სამი ქვეყანა დღეს წესში სამეზობლო ქვეყნებში ყველაზე სტრატეგიული ასე თქვათ სიტუაცია ევროკავშირისთვის. ეხლა მას შეუძლია რა თქმა უნდა მოიწვიოს ავსტრალიის პრემიერ-მინისტრის, ეს არა პრობლემა უბრალოდ. ამ წუთში რა არის სიტუაცია, სად არის ცხელი, ხო, ეს არის ჩვენს რეგიონში, სამეზობლო რეგიონში, ევროკავშირისთვის და ეს სამი ქვეყანა არის ფოკუსის ქვეშ, ხო? და რატომ? იმიტომ არა, რომ ევროკავშირისთვის არის სტრატეგიული პარტნიორები, ეს იმიტომ, რომ აი ამ სამმა ქვეყანამ სთხოვა ევროკავშირს კანდიდატურის შესახებ შეიტანეს განაცხადი, ხო? ამიტომ, როდესაც ამ კონტექსტში ვიხილავთ, ხო, ორ მაგათ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ხრივ, რომ ჯერ ისედაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რომელიმე ქვეყნის პრეზიდენტმა მიმართოს ევროპარლამენტს და შემდეგ აი ამ კონტექსტში, როდესაც ჩვენ აი ამ სტატუსის შესახებ და კანდიდატობის შესახებ და საუბრობთ, ხო, უკვე ამ ტრიოდან ორი ქვეყნის პრეზიდენტება უკვე მიმართეს, თქვენ როგორც ისეთ ზელენსკიმაც მიმართა და მაია სანდუც იყო ჩამოსული, დიახ, რა თქმა უნდა, სტრასბურგში და ამ ორ ქვეყანასთან უკვე შედგა ესეთი დიალოგი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოსთვის ყველა ხრი. ამავე დროს უფრო კიდევ მესამე კონტექსტი ემატება, ეს არის ის მომენტი, რომ მარტის მოვლენების დროს საქართველოს ქართველმა ხალხმა, ქართველმა ახალგაზრდებმა გამოიწვია უდიდესი სიმპათია მთელი ევროკავშირის მასშტაბით და არა მარტო ევროპარლამენტში, არამედ მთელი ევროკავშირის მასშტაბით. და ანუ მომენტუმზე, როდესაც საუბრობთ, ეს არის ის მომენტუმი, როდესაც ევროკავშირს ჯერ კიდევ ახსოვს, ნუ უამრავი პოლიტიკური სიტუაციები განვითარდა და სხვადასხვა ამბებმა კიდევ სხვადასხვა ამბები გადაფარა. თქვენ დღესაც ახლა შესავალშიც ახსენეთ, არის ეს პენტაგონის დოკუმენტები და არის კიდევ სხვა ბევრი უმნიშვნელოვანესი მოვლენები, ხო, რომელზედაც ევროკავშირის ყურადღება გადადის შიდა თუ გარე. და აი მიუხედავად ამ ყველაფრისა, რომ ორი თუ უკვე ძალიან დიდია პოლიტიკურ სცენაზე, მაინც საქართველოს განვითარებულმა სიტუაციებმა დღესდღეობით მაინც არავის არ დაავიწყებინა ქართველი ხალხის გამალებული ბრძოლა თავისი მომავლისთვის. იყო გამგელებული ბრძოლა და რომელიც ამ ევროკავშირში ყველა სიმპათიით განაწყო, იმიტომ რომ ყველა იმეორებდა ჩემს გარშემო მაგალითად, რომ ჯერ არასდროს არ გვინახია ევროკავშირის დროშით და საქართველოს თავისი ქვეყნის დროშით ერთად ასე ახალგაზრდობას ეომა, ასე თქვა, შიშველი ხელებით. და აი ეს სიმპათია არის ის მომენტუმი, რომელიც იმ საოცრად გართულებული პოლიტიკური კონტექსტის სიტუაციაში, რაც საქართველოში არსებობს, იყო ის მომენტუმი, როდესაც მთელი ევროკავშირი განწყობილია დადებითი განწყობით ქართველი ერის და ქართველი ხალხის მიმართ და ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანია სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ხელისუფლებიდან ის ადამიანი გამოვიდეს და ესაუბროს, რომელიც აი ამ მოძრაობას, ევროკავშირის სულისკვეთებას, ევროპისკენ მიმავალ სულისკვეთებას ქართველი ხალხის და ქართველი ახალგაზრდობის მხარს უჭერდა და ეს იყო ქალბატონი პრეზიდენტი. ამიტომ აი ამ მომენტუმში მნიშვნელოვანესი იყო. ამავე დროს ვიცით, რომ მაისში ევროკომისიამ უნდა გამოიტანოს შუალედური დასკვნა. ეს აპრილის სხდომა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა განხრით, იმიტომ რომ სწორედ ის მესიჯი, რაც წავიდოდა ქალბატონი პრეზიდენტის მხრიდან და ის, თქვათ, კმედითი, რა თქმა უნდა, ეს კმედითი ნაბიჯი, რასაც ის გადადგავდა, იქნებოდა იმის ნიშანი
ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნებოდა იმას თუ რა სიტუაციით და რა სიტყვებით და რა ტექსტით გამოვიდა და ევროკომისია ერთი თვის შემდეგ ან რამდენიმე კვირის შემდეგ ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. კი, ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლა, იმით კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ კონტექსტი უნდა ყოფილიყო ნიკა გვარამიას გამოშვება, ის მას შეეძლო ჩამოსულიყო და გამოსულიყო 18-ში ევროპარლამენტარების წინ სწორედ ამ ახალი ამბით რომ მან როგორც პრეზიდენტმა გამოიყენა მის ხელდარსებული ბერკეტი, გამოუშვა უკანონოდ დაკავებული ნიკა გვარამია და ამით შეასრულა ის 12 პუნქტიდან ერთ-ერთი მეშვიდე პუნქტი კონკრეტულად და გარდა ამისა ამით ხელი შეუწყო მედიის გაძლიერებას, იმიტომ რომ ნიკა გვარამიას ციხეში იყო ყოველი დღე ციხეში ნიშნავს თავისუფალი მედიის და ჩვენი არხის კიდე უფრო დასუსტებას. ამის მოლოდინი ჰქონდა ყველას, მაგრამ მიუხედავად ამის მოლოდინისა ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია, როდესაც არც ნიკა გვარამია გამოუშვა, არ ჩამოვიდა სტრასბურგში და ამის ასახსნელად არ მოუწვევია ბრიფინგიც კი, არამედ წერილობით გააკეთა განცხადება, რომ არ მისცა მას მთავრობამ უფლება, რომ დაეტოვებინა ქვეყანა, თუმცა ამაზე მაშინვე უპასუხა აღმასრულებელმა ხელისუფლებამ. აი ესეთი მოცემულობა გვაქვს ახლა, ამ ეს მოცემულობა რასაკვირველია ცნობილია ევროპარლამენტარებისთვისაც და მე ეს კითხვა მაქვს ახლა თამუნა, არის თუ არა შესაძლებელი რომ უახლოეს მომავალში ასეთი მსგავსი გამოსვლა ჩაინიშნოს და კიდევ ერთი შანსი მიეცეს ზურაბიშვილს გამოვიდეს ევროპარლამენტარების წინ? ეკა, ამ კითხვას რეთი დავიწყებდი. ეს არამარტო მედია მენეჯერის გამოშვება იქნებოდა, რომელიც უსამართლოდ არ დაკავებული და ყველამ ყველგან იცის, რომ მას უბრალოდ ბრალი არ აქვს, მაგრამ ეს მარტო მაგ პუნქტს არ შეასრულებდა, ეს შეასრულებდა მეორე პუნქტს, რომელიც ეხება დეპოლარიზაციას, იმიტომ როდესაც თქვენ არა პოლიტიკურ პატიმარს გარეთ უშვებთ, ხო, და ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი ხართ, დეპოლარიზაციას ხელს უწყობთ ამითი. და მესამე, ეს ასევე შეასრულებდა ოლიგარქიზაციის მხრივაც, რაც პრეზიდენტს ხელისუფლება იმის ნაბიჯს და რატომ, რომ მას არ ხელისუფლება კანონის შეტანა და ასე შემდეგ, მაგრამ მას შეუძლია აჩვენოს, რომ ოლიგარქს არ ემორჩილება და თავისი პირადი გადაწყვეტილება გამოიტანა როგორც ხელისუფალმა, როგორც პრეზიდენტმა, რაც შეუძლია რაბერკეტიც აქვს ის გამოიყენა და ამით აჩვენა ევროკავშირს, რომ დეოლიგარქიზაციის მხრივაც ესმის თქვა თავისი როლი. მას ასევე აქვს ეს როლი, რომელიც ევროკავშირი ითხოვს თავის თქვათ ბევრ მოწოდებაში თუ ჩანაწერში თუ დათქმებში თუ რაც შეიძლება დავარქვათ. ეს არის აინტერესებს საქართველოს პოლიტიკური კლასის თლიანად ყველას ერთიანობა, თუ ეროვნული მიზანია ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანება და ევროპაში, ევროპის ოჯახში დაბრუნება, რასაც თვითონ ევროკავშირი გეუბნება, ჩვენი ოჯახის წევრები ხართო, ხო, ამას ვიმეორებენ უმაღლესი ევროკავშირის წარმომადგენლები, ჩვენ თუ ასე ვფიქრობთ, რომ ევროპის ოჯახის წევრები ვართ, ისინი გთხოვენ, რომ ამ მხრივ ყველა იყოს, ყველა ერთაზრზე იყოს და გაერთიანებული იყოს და ამ გამაერთიანებელ ძალად აქამდე ყოველთვის მაინც მოიაზრებოდა ქალბატონი პრეზიდენტი, იმიტომ რომ მან გარკვეულად ხარი დაუჭირა ქუჩაში გამოსულ ქართველებს და ამიტომ მას მოიაზრებენ ევროკავშირში როგორც იმ ხელისუფლების იმ შტოს წარმომადგენელს, რომელსაც შეუძლია ეს როლი შეასრულოს. ამიტომ ბევრი პუნქტისთვის იყო მნიშვნელოვანი, ეს არა მარტო მედიამენეჯერის გამოშვებაზე იყო მნიშვნელოვანი. ბოლო კითხვა მოკლედ თამუნა, შესაძლებელია თუ არა მას მიეცეს კიდევ შესაძლებლობა რომ გამოვიდეს ევროპარლამენტში? დიახ, ევროპარლამენტის მხრივ ერთმნიშვნელოვნად არანაირი ინფორმაცია არ არის, რომლის მიხედვითაც მას აღარ შეეძლება. მან უბრალოდ მას აქვს რა თქმა უნდა პრეზიდენტია და მან აცნობა ევროპარლამენტს რომ ამ კვირაში, კით კვირაში აღარ ჩამოვიდო და ევროპარლამენტს არაფერი არ გაუქმებია, გადაწყვეტილება გადაწყვეტილება, მთელი ევროპარლამენტი თანახმა არ ქალბატონ სალამაზურაბიშვილი მის წინაშე წარსდგეს და გამოვიდეს სიტყვით და ეს ჩაინიშნება იმ დროს, როდესაც რა თქმა უნდა საქართველოს პრეზიდენტის აპარატიდან იქნება ესე იგი პერიოდი შეთავაზებული. ანუ ეს კიდევ არის ეს შანსი. დიახ. ნახოთ თუ გამოიყენებს ამ შანსს.
Ძალიან დიდი მადლობა. Თამარ გუგულაშვილი იყო ჩვენთან ერთად ევროპარლამენტის საპარლამენტო მრჩეველი მწვანეთა პარტიიდან და ეხლა გადავიდეთ მთავარ თემაზე, რომელმაც უკვე რამდენიმე დღეა საერთაშორისო მედია მოიცვა. Ეს არის პენტაგონის მასალების მიზანმიმართული გავრცელება. Ეს მასალები კვირის დასაწყისში გავრცელდა, რითაც ძალიან დიდი ზიანი მიადგა როგორც პენტაგონის რეპუტაციას, ასევე ძალიან დიდი ზიანი შესაძლოა საუბრობდნენ იმაზე, რომ დიდი ზიანი მიადგა პარტნიორებსაც, იმიტომ რომ აქ იყო საუბარი არამხოლოდ უკრაინაზე, არამედ სხვადასხვა პარტნიორი ქვეყნების შესახებ იმ ინფორმაციაზე, რომელიც არის გასაიდუმლოებული. Როგორც გითხარით, ინფორმაციის გავრცელების მომენტში გაჩნდა ბევრი თეორია, თუ ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ამ გავრცელების უკან, თუმცა სიტუაცია ბევრად უფრო ბანალური გამოდგა, ვიდრე ამის მოლოდინი არსებობდა. Ორი დღის წინ დააკავეს 21 წლის ჯეკ ტეიშერა, რომელიც მუშაობდა ამ ბაზაზე და რომელსაც წვდომა ჰქონდა საიდუმლო ინფორმაციებთან, იმიტომ რომ იყო IT სპეციალისტი და ბევრად უფრო ასევე ძალიან ბანალური იყო მიზეზი, რის გამოც მან ეს მასალები გაავრცელა. ის იყო ერთ-ერთი დახურული ჯგუფის წევრი და ხელმძღვანელი, იქ სადაც ერთმანეთთან აერთიანებთ წევრებს, აერთიანებდათ იარაღის და ღმერთის სიყვარული, ესეც უცნაურია. Da, სწორედ აქ დადო მასალები იმის დასამტკიცებლად, თუ რამდენად მნიშვნელოვანი პირია და რამდენად მნიშვნელოვან მასალებთან ჰქონდათ წვდომა და ჩვენ ეხლა ვუყურებთ მისი დაკავების კადრებს, რასაკურველია ესეც მისი სასამართლო პროცესი იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა უახლოეს დღეებში საერთაშორისო მედიის. Და მთავარი კითხვა ამ შემთხვევაში და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა იყო, რა ეწერა მასალებში უკრაინის შეერაღებული ძალების მდგომარეობაზე და იმაზე, თუ რამდენად შეიძლება იყოს წარმატებული ის კონტრშეტევა, რომელსაც უკრაინის სამხედრო, რომელსაც უკრაინა გეგმავს უახლოეს მომავალში. და ამასთან დაკავშირებით და არამხოლოდ ამაზე, ჩვენ ლევან ყურაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ლევან, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ჯერ ამ სანამ ბახმუტზე გადავალთ ბუდიანოვის განცხადებებზე, რომ ის კონტრშეტევა იქნება წარმატებული და პასუხი სწორედ ამ გავრცელებული პენტაგონის მასალებზე. მანამდე ვთქვათ, რომ რამდენად რა გავიგეთ უკრაინის მდგომარეობაზე ამ მასალებიდან? Salamie cam, eu sunt un fel maqurebels. Არაფერი ახალი არ გაგვიგია პრინციპში, რაც ამ დოკუმენტებში არის, ისედაც ვიცოდით, რომ უკრაინას აქვს ჭურვების პრობლემა, ამუნიციის პრობლემა, საჰაერო თავდაცვა იფიტება, იმიტომ რომ ეს რაკეტები თავდება ნელ-ნელა და მიწოდება ისეთ ტემპში ვერ არის და ფიზიკურად ვერ მიაწვდის იმ რაკეტებს, რომელიც არა აქვს უბრალოდ დასავლეთს, იგივე S-300 რაკეტები უნდა წავიდეს და სხვა ებისგან იყიდოს. მეტი არაფერი ისეთი ამ მასალებში არ არის, რაც არ ვიცოდით, მითუმეტეს არ არის არანაირი საიდუმლო გეგმა, ან არ არის კონჩეტევის გეგმა, ფიზიკურად ვერ მოხდებოდა ამ მასალებში, იმიტომ რომ ჩვენ რო ვიცოდით რა მასალებზე საუბარი, ეს არის ეგრეთ წოდებული ბრიფინგის მასალები, რომელთან შეხებაც აქვთ ასობით ადამიანს ამერიკაში. საქართველოში კი არ, მთელ მსოფლიოში პრინციპში ადამიანების უმრავლესობას აქვს წარმოდგენა, რომ რაღაც საიდუმლო მასალა არის ისეთ რაღაც, სადღაც სეიფში ინახება, სპეციალური საშუკ ჭირდება, რამდენიმე ნუ გაჩე საიდუმლო მასალებსაც, ანუ რამდენად კლასიფიცირებულია? ხო, ანუ სხვადასხვა დონის საიდუმლო მასალები არსებობს, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ამ ცოტას რაღაც ბრიფინგის მასალებზე, ხო, რომელზეც ასეულობით ადამიანს აქვს შეხება. გენერლები არ დარბიან პრინტერთან ამ მასალების ამოსაბირთად და PowerPoint-ის პრეზენტაციის გასაკეთებლად, ხო? უმცროსი სტაფი იღებს ამ დავალებას და ასრულებს, ასე რომ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს შეხება და უბრალოდ ხა ამ კონკრეტული ადამიანის ტვინგაცხელებულობაზეა დამოკიდებული, რამდენად გაიტანს ამ ინფორმაციას გარეთ, იმიტომ რომ მსგავსი ინფორმაციის გატანა არის მინიმუმ 20 წელი ციხე და შეიძლება სამუდამო უვადო პატიმრობაც. ამიტომ რაც ჯეკ ტეიშეირას რაც ემუქრება, დიდი ალბათობით უვადო პატიმრობას მიუჯიან, იმიტომ რომ მნიშვნელოვნად დაზიანდა ამერიკის ინტერესი და პრინციპში ყველაზე დიდი პრობლემა ამ მასალებში არის იყო ის, არა ის რაც ეწერა შეიძლება. ხო, არამედ ის რომ ფაქტი გავრცელების ფაქტი შეიძლება ნებისმიერ დროს მოხდეს, მაგრამ
თავი არ ერთი თვე ეს მასალები იყო ღია სივრცეში ინტერნეტ სივრცეში და არანაირი რეაგირება ამერიკის მხრიდან არ ყოფილა ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით იმიტომ რომ ერთი თვე როცა დისკორდში არის ეს მასალები გავრცელებული და ეს არის პლატფორმა სადაც ხო სადაც პირველად გავრცელდა ეს მასალა შემდეგ მაინკრაფტში ამ კონკრეტულ ჯგუფში გავრცელდა და არანაირი რეაგირება ამას არ მოყოლია სანამ ერთი ამბავი არ ატყდა მანამდე არ ყოფილა ოფიციალური რეაგირება ამერიკის მხრიდან რაც უსაფრთხოების პროტოკოლში სერიოზული პრობლემაა ჩემი აზრით და თვითონ რეპუტაციული ზიანია პენტაგონისთვისაც დაზვერვისთვისაც და ზოგადად პარტნიორებთან ურთიერთობები შეიძლება დაზიანდეს მაგრამ კლად ესე არ არის ხა ყველა მიცის რომ ამერიკაც და სხვა ქვეყნებიც ერთმანეთს უსმენენ ხა რაცა უნდა მეგობარი იყოს დაზვერვა მაინც მუშაობს ხა ამერიკის დაზვერვა მუშაობს როგორც რუსეთში ისე გერმანიაში და ისე ავსტრიაში და ისე საქართველოში ნებისმიერ ქვეყანაში მუშაობს ამერიკის დაზვერვა და ყველაზე დიდი მაშინ ასე ამ თვალსაზრისით დარტყმა იყო ვიკილექსის მასალა ეს გამშრავნება რომელიც გასილებით უფრო მასიური და მნიშვნელოვანი იყო და დიდი მოცულობით ჩვეულებრივი ადამიანისთვის რაღაცა ეს დიდი მოვლენა იყოს მაგრამ ახლა ყველა მშიგნთან ხელისფლებებში ყველა მიცის რომ ყველა ყველას უსმენს და ყველა ყველასგან იღებს ინფორმაციას იმიტომ რომ ახლა ერთია შენგან ოფიციალურ პარტნიორისგან მიწოდებული ინფორმაცია და მეორე რეალური სურათი რომელიც ყველა ვარიანტში უნდა გქონდეს და არ არის გასაკვირი რომ ახლა უსმენენ იგივე უკრაინის უმაღლეს თანამდებობის უსმენენ რა ანუ დაზვერვა მუშაობს იმიტომ რომ გინდა იგივე უკრაინიდან სერიოზულად ჯონავს ინფორმაცია თუნდაც იგივე რუსების მიმართულებითაც ასევე უკრაინის ხელისუფლებაში არის თვითონაც აღიარებენ ამას რომ უამრავი აგენტი რომელიც რუსებზე მუშაობს და ეს იყო სერიოზული პრობლემა იგივე SBU-ს სერიოზული პრობლემა იყო უსაფრთხოების სამსახურის უკრაინის სადაც ძალიან ბევრი მუშაობდა რუსეთზე და ახლაც არ არის ეს გამორიცხული და დარწმუნებული ვარ ასე ხდება იმიტომ რომ დიდი კორუფცია ყველაფერს თავი დავანებოთ და იგივე სამხრეთში სერიოზული პრობლემა იყო იგივე ხერსონის დაკარგვა როცა მოხდა მაშინ თვითონ ზელენსკიმაც ილაპარაკა ამაზე რომ უსაფრთხოების სამსახურისგან მოხდა სერიოზული ჩავარდნები და ღალატსაც ჰქონდა ადგილი და იგივე ხარკოვის SBU-ს უფროსიც დააკავეს უბრალოდ ამ ბრალდებით საბედნიეროდ ხარკოვი გადარჩა და არ გაიზიარა ის ხერსონის ბედი რაც ომის პირველ დღეებში მოხდა თუმცა აქ ასევე ამ გაჟონის მასალებში იყო მოსაზრება რომ შესაძლოა კონტრშეტევა უკრაინელების არ აღმოჩნდეს ისეთივე ეფექტური როგორც ეს იყო პირველი კონტრშეტევა რომ ხმელეთის სახმელეთო დერეფანი ვერ გადაიჭრება ყირიმთან იმიტომ რომ უკრაინის არმიას აქვს პრობლემები მათ შორის ყველაზე დიდი პრობლემები არის შეიარაღებაში შემდეგ მე ისეც მოვისმინე რომ შესაძლოა ეს სპეციალურად გავრცელებული უკრაინელების მიერ რომ დააბნიოს რუსეთი და რაღაც შეცდომაში შეიყვანოს მოკლედ ბევრი სპეკულაცია არსებობდა ამ თემასთან დაკავშირებით ეხლა არავინ არ იცის რა ხდება ამ მიმართულებით უკრაინაში ერთადერთი არის ღია ინფორმაცია თუ რა შეიარაღება შედის იმიტომ რომ ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის შეიარაღების სწრაფი მიწოდება კონტრშეტევა იქნება წარმატებული მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ შეიარაღება იქნება საკმარისი და იქნება ყველა ტიპის შეიარაღება როგორც თავდაცვის ასეთივე ასევე ჭურვების მიწოდება თავდაცვის სისტემებიდან ჭურვების მიწოდებამდე იმიტომ რომ ჭურვების შიმშილს განიცდის უკრაინა და აი ამ ღია წყაროებიდან არსებული ინფორმაციებით რა ვიცით ეხლა თქვათ გავრცელდა ინფორმაცია რომ ლეოპარდების ახალი პარტია გადაეცემა ტანკების უკვე ესპანეთიდან ასევე გავრცელდა ინფორმაცია რომ პოლონეთი ისევ გადასცემს მიგოს და 9-ს და ამაზე თანხმობა მიიღო გერმანიიდან ინფორმაციები ვრცელდება სხვადასხვა ტიპის სამხედრო დახმარების პაკეტებზე. ანუ რა ვიცით ამ ეტაპზე რა ტიპის დახმარება შედის უკრაინაში და იქნება თუ არა საკმარისი კონტრშეტევის დასაწყებად. ზოგადად ყოველას როცა უყურებენ ადამიანები რა სიღებს უკრაინა, ტანკი ყველაზე მარტივად არის თვალში რომ მოხვდეს, პირველი ტანკი მოხვდება და პირველი თვითმფრინავი მოხვდება, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ეს საინჟინრო მოწყობილობები, რომელსაც იღებენ უკრაინელები, მაგალითად იგივე ხიდგამდებები, რომლების დეფიციტიც არის, უამრავი მიიღო იგივე მაგალითად ჰოლანდიისგან, დანიისგან იღებს, ასევე ამერიკისგან, რომელიც კონჩეტევისთვის არის უმნიშვნელოვანესი, ასევე ნაღმებისგან გამწმენდი მანქანები, საინჟინრო მანქანები, ეს ყველაფერი არის უმნიშვნელოვანი, ანუ დაწყებული ჭურვიდან დამთავრებული, რა ვიცი, ტანკამდე ნებისმიერ ნომენკლატურა ჭირდება ამ წუთას უკრაინას და ამ ნომენკლატურას იღებს, რა თქმა უნდა, ხო, ჩემი სრული იქნებოდა რომ უფრო მეციღებდეს და უფრო სწრაფად, მაგრამ
მაგრამ რაც არის ეს არის. ყოველ შემთხვევაში რაც შეეხება იმ მასალებში ნათქვამ ინფორმაციას რომ უკრაინა შეიძლება გაუჭირდეს ყირიმთან მისვლა, ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე თუ რამდენად ადგილზე, ბრიგადის დონეზე და ბატალიონების დონეზე რამდენად წარმატებული იქნება უკრაინელების მოქმედება, რამდენად გამოვლენ ამ საბჭოთა კლიშეებიდან, რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის უკრაინის არმიაში და რამდენად კარგად მოახერხებენ იმ თანამედროვე ტექნიკის და აღჭურვილობის სათვისებას, რომელსაც საწუდეს დასავლეთ. Და პლუს ამას, რა თქმა უნდა, დამოკიდებული არის იმაზე, რა განწყობები იქნება თვითონ უკრაინის არმიაში და ასევე რუსულ არმიაში. Мотиваცია არის მნიშვნელოვანი, ზოგადად ნებისმიერი ოპერაციის დროს. Თუ ჩვენ ვიცით, რომ რუსებს არანაირი მოტივაცია იქ ყოფნის არ აქვთ და ვერ ხვდებიან საერთოდ რატო იბრძვიან და რატომ უკვდებიან სანგრეს. ამ მოტივაციაზე კიდევ როცა რუსეთზე გადავალთ, ალაპარაკოთ, ეს მნიშვნელოვანია. Თუმცა აქვე რა შეეხება თვითონ, რადგან ყირიმზე ვლაპარაკობთ, ხომ რუსეთის ამ ასე ვთქვათ ხელმძღვანელმა სერგეი აქსიონოვმა ყირიმის თქვა, რომ ოკუპირებულ ნახევარკუნძულზე რუსულმა არმიამ მრავალფენიანი თავდაცვითი ზღუდეების შექმნა და უკრაინის კონტრშეტევა არ აშინებთ. Ანუ თვითონ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ უკრაინა აპირებს ყირიმზე კონტრშეტევას, აქტიურად ვრცელდება და ამ განცხადები, აქსიონოვის განცხადებიდანაც ჩანს, რომ ეს ინფორმაცია რუსეთსაც აქვს და ამიტომ ემზადებიან ამ შეტევისთვის. აი ეს რამდენად შესაძლებელია, რომ წარმატებით დასრულდეს ყირიმზე კონტრშეტევა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ექსპერტი ამბობს, რომ ყირიმი არის აი ის წერტილი, სადაც შეუძლია უკვე თუ ყირიმზე წარმატებული კონტრშეტევა იქნება, მერე უკვე შეუძლია უკრაინას დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდაზე გამარჯვებულის პოზიციით. ყირიმზე, ყირიმის გაკონტროლება არის გაცილებით მარტივი, შედარებით მარტივი ოპერაცია, ვიდრე იგივე დაუშვათ დონბასის აღება. რატომ? იმიტომ რომ ყირიმი თუ მოწყდება მიწას, ძირითად მიწას, დარჩება ერთადერთი საშუალება მომარაგების, ეს იქნება ყირიმის ხიდი. თვითონ ყირიმის აღებაზე გაცილებით მნიშვნელოვანია, მაგალითად უკრაინელებმა აიღონ ბერდიანსკი, მელიტოპოლი და ბერდიანსკი. Ანუ ეს სახმელეთო მისასვლელი ყირიმთან გადაჭრა. სახმელეთო გზა როგორც კი გადაიკეტება ყირიმამდე, ყირიმი აღმოჩნდება ხაფანგში, იმიტომ რომ ბერდიანსკიდან თავისუფლად მიწვდებიან როგორც ყირიმის ხიდს და ურთულესი იქნება ყირიმის ხიდით მიწოდება არამარტო სამხედრო აღჭურვილობის იქ რუსეთის ძალებისთვის, რომელიც ყირიმში იქნებიან, არამედ უამრავ მოსახლე ადამიანები ცხოვრობენ, რომლებიც ელემენტარულად უნდა გამოყვებონ, ხო? შეუძლებელი იქნება უბრალოდ ფიზიკურად დიდი ხნით ყირიმის შენარჩუნება იმ შემთხვევაში, თუ უკრაინა გადაკეტავს სახმელეთო გზას. შეიძლება მომარაგება, რა თქმა უნდა, გემებითაც, მაგრამ ჯერტი გამტარუნარიონობა არის ბევრად ნაკლები გემის, ვიდრე ჩვეულებრივი სახმელეთო გზის, და პლუს ამას უკრაინას აქვს საშუალებები, რომლითაც შეუძლია უბრალოდ ჩაძიროს ეს გემები და საცეცხლე კონტროლზე აიყვანოს როგორც ყირიმის ხიდი, ისე მთლიანად ეს აზოვის ზღვის ყურე, სადაც უკრაინელ რუსები შეძლებენ ყირიმისთვის მიწოდებას როგორც პროდუქტების, ასევე ამუნიციის. დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ, უბრალოდ დიდ მასშტაბში იქნება, რაც მოხდა ხერსონში. ხერსონში რა მოხდა, რატომ მოუწიათ რუსებს გასვლა? იმიტომ რომ ელემენტარულად ლოჯისტიკა აღარ ჰქონდათ. უკრაინა აკონტროლებდა იმ ხიდებს, ორ ხიდს, კახოვკის და თვითონ ქალაქ ხერსონის ხიდს, რომ ანტონოვსკის ხიდს, რომელზეც რუსების მომარაგება ხდებოდა, ხდებოდა საცეცხლეზე მოქმედება და უბრალოდ იძულებული გახდნენ რუსები გასულიყვნენ. სხვა შემთხვევაში ის ნაწილები, რომლებიც ხერსონში იყვნენ, უბრალოდ განადგურდებოდნენ. იგივე სიტუაცია იქნება ყირიმთან დაკავშირებით, თუ უკრაინა მოახერხებს ბერდიანსკის აღებას, მელიტოპოლისგან თავისუფლებას და აი ყირიმის ყელთან თუ მივლენ კონჩეტევით, ასე რომ ყირიმის ბედი ჩემი აზრით უფრო მალე გადაწყდება, ვიდრე დონბასის, ნუ გააჩნია უკრაინა რასაც. კი, ეს ხო, ამას ბევრი ექსპერტი იზიარებს ამ აზრს. ეხლა ამ გაჟონილ მასალებზე ბუდიანოვს თხოვეს კომენტარი, ABC-ს ჰქონდა მასთან ინტერვიუ. ბუდიანოვ არის დაზვერვის ხელმძღვანელი უკრაინის და მას კითხეს, რა თქმა უნდა, რომ ამ გაჟონილ მასალებში იყო თუ არა ისეთი ინფორმაცია, რომელიც მათი შეტევის გეგმებს შეცვლიდა და რამე ზიანს მოუტანდა უკრაინის მხარეს. ბუდიანოვმა უარყო ეს ზიანი, თქვა, რომ არანაირი ისეთი ინფორმაცია არ ყოფილა, რომელიც დააზიანებდა უკრაინული შეიარაღების ძალების ინტერესს.
ინტერესებს ამ შემთხვევაში და რამ ისეთ ინფორმაციას გაავრცელებდა და მისცემდა რუსებს და გარდა ამისა ბუდიანოვი ხო როგორც ABC მუთხრა ეს იყო ერთ-ერთი იმ ცირეთაგან რომელმაც იწინას წარმატყოლა ფართომასშტაბიანი ომი და კითხა რომ აი ეხლა რას როგორ ხედავთ ამ ომის განვითარების სცენარს და მან თქვა რომ ჩვენ გადავალთ ძალიან სწრაფ კონტრშეტევაზე და ეს იქნება ძალიან წარმატებული კონტრშეტევა და ყველაფერი უფრო მალე დასრულდება ვიდრე ამის მოლოდინი არსებობს. Არის ანუ რამდენად ასე ვთქვათ ოპტიმისტურად უნდა მოვეკიდოთ ბუდიანოვის ამ ნათქვამს? ბუდიანოვის ოპტიმიზმზე უფრო მეტად ჩემთვის აი ესეთი თვალსაჩინო არის ამერიკელების ოპტიმიზმი, რომლებიც დარწმუნებით საუბრობენ უკრაინის შეტევაზე. ამერიკელები ესეთ განცხადებებს ჰაერზე არასდროს არ იძახიან. იგივე ჩვენ გვახსოვს მარკ მილის განცხადებები, როცა ის ამბობდა, რომ სექტემბერში, როცა უკრაინამ განთავისუფლა ხერსონი და ხარკოვის რეგიონის ნაწილი, მაშინ ამბობდა, რომ მარკ მილი ამბობდა, რომ უკრაინას გაუჭირდება ამ შეტევის გამithარება ზამთრის განმავლობაში და მართლაც ვხედავთ, რომ ასე მოხდა. ამ წუთას ამერიკელები არიან ძალიან ოპტიმისტურები. მაგამ ბავში, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ელემენტიც არის, იმიტომ რომ ამდენს რო ეხმარები ქვეყანას, ქვეყნის შიგნით ამერიკის. ხო, რასაკურია, წარმატებული კონტრშეტევა არის ეხლა უმნიშვნელოვანესი, ხო? ამ კითხვები ჩდება, რატომ ეხმარებით ამდენად, ხო? და მათ ჭირდებათ რაღაც პასუხების გაცემა და შეიძლება რაღაც ოპტიმიზმის რაღაც წილი ამის გამოც იყოს, მაგრამ ზოგადად ასეთ ხმამაღალ განცხადებს ამერიკელები უბრალოდ არაკეთებენ. ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ უკრაინას ექნება სერიოზული კონჩეტევა. წინასწარ რო შეიძლებოდეს პროგნოზირება რა მოხდება, ძალიან კარგი იქნებოდა, შეუძლებელია რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი აქვს უკრაინას ამ წუთას და ნელ-ნელა ყველაფერი შედის კიდევ იმისთვის, რომ უკრაინას ხონდეს წარმატებული კონჩეტევა. სად იქნება ეს კონჩეტევა? ეგ ხალხის საკითხია, ჩემი აზრით არ იქნება ერთი კონკრეტული მიმართულება, თამამ განცხადებასაც შეიძლება ვაკეთებდე, მაგრამ მე მგონია, რომ მთელი ფრონტის ხაზის გასწრევ იქნება შეტევა, იმიტომ რომ ამ წუთას რუსები რა ხდება? არის რა ეს ვერ გაწუდება ასეთ ფართო კონტრშეტევას, ასეთი მოსაზრებაც არსებობს და ძალების კონტრშეტევას რას ვეძახით ჩვენ გააჩნიათ? ჩვენ თუ ვეძახით კონტრშეტევას იმას, რომ ნებისმიერ ფრონტის ნებისმიერ წერტილზე ისინი დაიწყებენ კონტრშეტევას და 100 კილომეტრს გაივლიან და ტაგანროგში ჩავლენ, არა, რა თქმა უნდა, ასე არ იქნება, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ გააქტიურება, სადაც ამ წუთას პოზიციურ ბრძოლებია და სანგრებში შედან როგორც უკრაინელები, ისე რუსები, ნებისმიერ მიმართულებაზე შეიძლება დაიწყოს რამდენიმე მიმართულებაზე შეტევა, რატო? უკრაინა რუსეთს ამ წუთას, რუსეთი ამ წუთას რასაკეთებს? ის მობილიზებულები, ეგრეთ წოდებული მობიკები, რომლებიც 400,000 რაოდენობის მობილიზეს სექტემბერ-ოქტომბერში, ყავთ ფრონტის ხაზზე მიყრილი და ის ნარჩენები, რომლებიც გადარჩნენ, ეგრეთ წოდებული პროფესიონალური არმია, რომელთაც დაიწყეს თავიდან შეტევა 24 თებერვალს, ისინი ყავთ მეორე, მესამე ეშელონში გაყვანილი. რისთვის? სწორად აკეთებენ მაგას, რასაც აკეთებენ. რატომ? იმიტომ რომ როგორც კი უკრაინელებს შეტევა დაიწყება, იქ გაჩნდება ღრიჭოები და ამ ღრიჭოების შევსება იქნება აუცილებელი. მობიკები ამას ვერ გააკეთებენ. ის პროფესიონალური არმია, მექანიზებული ნაწილები, რომლებიც გაყვანილი არიან მეორე, მესამე ეშელონში, იქნებიან ზუსტად ამისთვის გამოყენებული, რომ ეს ღრიჭოები შეავსონ, რომ არ მოხდეს დიდი გარღვევა უკრაინელების მხრიდან. და რატომ დაჭირდებათ უკრაინელებს ბევრ ფრონტზე შეტევა? იმიტომ რომ ამ ნაწილებმა უბრალოდ ვერ მოასწრონ ყველა ღრიჭოს შევსება. იმიტომ რომ როგორ არის, უკრაინა მოძრაობს შიდა წრეზე, მოკლე წრეზე, შეუძლია ნაწილების გადასროლა უფრო სწრაფად, რუსები მოძრაობენ გარე წრეზე. შესაბამისად რუსებს უფრო მეტი დრო ჭირდებათ ერთი წერტილიდან მეორე წერტილში, რომ გადაისროლონ ნაწილები. თუ მოხდება ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე კონცენტრირებული შეტევა, იმ კონცენტრირებული მიმართულებაზე რუსები მოახერხებენ ამ სარეზერვო ნაწილების მობილიზებას, მაგრამ თუ ბევრი მიმართულებით იქნება ეს შეტევები, უფრო და უფრო გაუჭირდებათ რუსებს. ამიტომ გონია, რომ ბევრი მიმართულებაზე იქნება შეტევა. საინტერესოა, მე გადავამოწოთ ასე თქო შეტევის შემდეგ ეს პროგნოზი და ეხა გადავიდეთ რუსეთზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვილაპარაკეთ იმაზე, რომ შეიარაღებაში, უკრაინის შეიარაღებაში არის პრობლემები, მათ შორის ჭურვების შიმშილი, მაგრამ უარესი მდგომარეობა არის რუსეთის მხარეს, ჭურვებიდან დაწყებული ყველა მიმართულებით. და საუბარია იმაზეც, ხა ორი დღის წინ გამოქვეყნდა ძალიან საინტერესო ინტერვიუ დოიჩე ველესი გურიევთან, ცნობილ ეკონომისტთან და თავის დროზე პუტინთან დაახლოებულ პირთან, რომელიც 10 წლის წინ გამოიქცა რუსეთიდან, იმიტომ რომ ზუსტად იცოდა და გათვალა რა ბედი ეწეოდა თუ იქ დარჩებოდა, და სხვათა შორის ნავალნის დამფინანსებელი იყო და
Akedan daicu mesi utahmoeba Putinitan are ert-erti qvelaze sagadshempasebeli situatsia, is ambobs rom ekonomikuri situatsia mas shemdeg rats naftobze pasi zalian daetsada es aris gadamtsqveti imashi tu ekheba tu ara rusets da Putinis da omis da finansebis resursi da is rom ekhla problemebi aqts chans tundats imashi rom akhevari tseli teli zalit ibrzvian Bakhmutan da veraperi verknes. Wagneri Cikaris, Ceaule Brivi, Jari Cikaris, da, veraperi, absolut veraperi vergaak, etes garda imisarot, inzaizie, ramdenime kilometri, da, rasa curvelia, dididana karge be Ukrainii sunt hridan, magram rogurca amboben, gacilabit medidana karge, ruseti sunt hridan. Ai ruseci, ra informația zgamotis, imis ponze, ra se guzilept, ko ramdened, zadaris, ra se uzlegaak, etos echla ruset mag, Realul dar pe sarcului, da, Ucraina este. Aranei didi ziani Ucrainis infrastructura sa armit gomia rato. Ucrainis infrastructura gartuliko atomur omze NATO-sta. Săptămâna căușin maroța daitco Ucrainis infrastructurii zgâmartoa, își cartuieli cu imazeru, ma NATO stânude se scăz. Moște buda omi, dar mă gătesc. Utcu cuirașii, uvor cuirașii, etche lasi raketi strălui. Dar mi infrastructura zvergană de gure, pizicurat camorit sculia. Egi cu răgătesc sot arcuetii limstelubar, răgătesc sfâcetet. Meti araperi ruse biscuitan, mandar copila da, nu rătcam unda, sahero talda cu ipite buda. Magram tu miat o deben droulat, dasaul partniore bi sahero talda susajiros. Sistemele de rachete, se este problema să mă guardem. Coleșen, toși, ruse, se amțutas, magiti, arene, pliusi, armiuhia, tisrom, sa aer, tau dosa, nenele, ipiteba, idorom, hauiat, se smaiți, ueri, henepe. Tu ar ceau tuit, pront, is has. Harace, heba, titon, ruse, tis probleme, ruse, mă dai, scot, eot, mozda, tebit, esa mozda, tormeti, orieta sexuală, is modificație, bit, modernizație, bit, ca da, uida, cert, esa mozda, orze, da, hlau, coen, nenele, gadadian, te or, mozda, tot meze, romel, țari, sau, samociclis, tank. Da, ucrainele, mă dai, Americii da mocașire bisarmii este naunde da, sota da acalda, rom seriosul gargova gai că te bine, iserom omi care gai cele boda. Igi vezi gai că te bat. Ne bismi atunci șeile ma moctes, uite ce ai xosul surat, vei ruhe da tachla. Șeile ma e zgâvșa gata moctes tu curat gai tarik neva Ucraina. Ho, echla iser da itres sot camut zaheba jarshi da, ogont bevratu pro bevratu pro camcat sarda midgoma magal da Interpaxit este rom Rusetis Federația și samhadro agresivul sistem și dacă mi le trule, bebe romele italiți, ies cu reine gasului agrzalvas, matvis visat gazoviz documente, vins gazoviz documente mijo, gazoviz documente, stand tu mijo, magram, idroiro arčavi, bar, s-ar tu dar nermișnul barak, tu mijo, mijo bulat, anu tu gamog examni, an da s-ar șita tobe ben, an izuși da gideben, gazovul lihar, da, pa gazovul lihar, da, aragakuple
ro ar gamuchatde anu bevrat upro gamkatsvda gatsvavis tsesebi is raze mianishnebs da amitavos rotlevan es mianishnebs imaze rom putins zalyan ar unda mobilizatsiis gamuchadeba da ragats kve shemouliti gzebi tsdilobs ro rogorme moxtes armiashi tsotskhali zalis mobilizeba chemi azit es ditchedeks ar moutans imiton rom ertia rotsa mobilizatsia xteba da ginda ar ginda mains charshi gitsevs tagichelen kuchashi da tsagiqvanen da chagatsmeben formas gagishveben pronze es ertia da meoria rotsa shen ragat tu gaqvevas ar chaibarek da komisaria char gamotskhaddebi mankanis martvis uklebas chamugartveben es ari samartlebeli protsedura romelis cheileba gaitselos zalyan Troși. Amitom, visat omșit asla aruna, omșit arcava. Cava, marto, ishalhi, vinț, midioda, da ușa, tigive, șașan, zapchulși, adamien, rolul meu, sac, elementarul, cuara, tauși, avert, armoudgenia, tromșei, leba, omșit arcava, ide, imitonom, hvela, persa, sac, ma, e ubunebian, imitonom, cantleba, naclebia, intelectul, naclebia, trasa, ce uneba, comisari, mistuisarist, canon. Holo dam halkis mobilizeba shezleben, magram es ar aris sakmaris. Imito rom rusetma akhla rom sheinarchunos fronti, chirdeba kidev erti 400000 katsi minimum. Da am tan 400000 katsi chirdeboda ara khval ki ar chirdeba, ukve chirdeboda erti tvis tsi. Imito rom dgesve ro daitsqos mobilizatsia rusetma, am konchetevas ver gaacherebs imobilizebuli khalkit. Imito rom am mobilizebul khalks chirdeba cher komisariatande miqvana, mere chirdeba formis chatsma, mere chirdeba sadgat konkretul tsnas davanebo tavi. Gadaqvana konkretoloqatsiaze. Erti mchedi tqiebi maints unda asrolino avtomatidan, kho? Mere chirdeba frontze gaqvana, sheudzlebelia amdeni khalkis ese mobilizeba da gaqvana miqvana frontis khazze. Da romts miqvana Metec tictema nuli. Imitor, eschalchis, caicceva, zusta dise, rogot carbonen, harcoidan, septembrie. Imitor, Adamian, romel, mațara periaricis, ucep heli, mochides, de sadra, ceasues, didi șansiarom, maleve gaicces, tu seriozul, șete ochte bani, neori variantiari, unde a gat ginun raț. Neori psopriom izdroidelic, esirom, vinsuganihev, s-a automatit scrilau. Kibat, talent din matul, balem, urașul, ocventan ertat, ceveni analiticosi, rogot coltu, zalen, s-a interesat. Analizit da, ce am denime, tu ce zagem, ce o tahan și da, prunabit pe da, pe da, navalnize, da, rusul imperial, să vă lăpare căptă.